Kutaisis Meria turisturi logosa da sloganis konkurs atskhadebs konkursi mesamet tardeba radganats pirvel or shemtkhovashi gamarjobuli ar gamurida rogorts meris ekonomikuri samsakhuris uprosi patakldiashuli atskhadebs am etapze daintereserebuli pirebistvis kargi motivatsia istankhebia rasats meria gamarjobuls gadasems namushaurebis miqebis borova da 19 septemberia sauketiso logos dizaynistvis gamarjobuls 5000 lars sloganis dizaynistvis ki 1000 lars gadascemen გამარჯვებულისათვის, კერძოდ ლოგოს დიზაინისათვის გათვალისწინებული არის 5000 ლარი და სლოგანის დიზაინისათვის 1000 ლარის ოდენობით, მნიშვნელოვნად გაზრდილი ვიდრე წინა პერიოდში ჰქონდა. ჩვენი ამოცანა ახლა არის, რომ მაქსიმალურად გავავრცელოთ ინფორმაცია და შესაბამისად მაქსიმალურად მეტ ადამიანს მივაწოდოთ აღნიშნული ინფორმაცია, რომ რაჩელა მეტი იყოს დაინტერესება. კონკურსში მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ პირს, რომლის ასაკი აღემატება 18 წელს და ნებისმიერ ორგანიზაციას. ამასთან, ამ კონკურსის მონაწილე შეუძლია წარმოადგენოს არაერთი, არამედ რამდენიმე ნამუშევარი.